1919 წლის 19 ივნის ევროპის 29 ქვეყნის განათლებისა და მეცნიერების მინისტრებმა სოფლიოს უძველეს საუნივერსიტეტო ქალაქ ბოლონიაში ხელი მოაწერეს დეკლარაციას, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ერთიანი ევროპული საგანმანათლებლო სივრცის შექმნის პროცესს. ბოლონიის დეკლარაციაზე ხელმოწერას წინ უსწრებდა ისეთი დოკუმენტების მიღება, როგორიცაა უნივერსიტეტის დიდი ქარტია, ლისაბონის კონვენცია და სორბონის დეკლარაცია. Საქართველოს ბოლონიის პროცესის წევრად 40 ქვეყნის უმაღლესი განათლების მინისტრებმა და საერთაშორისო ორგანიზაციებმა 2005 წელს აღიარეს. თავდაპირველად იგებმობოდა, რომ 2010 წლისათვის უნდა შექმნილიყო ერთიანი უმაღლესი განათლების ევროპული სივრცე, რომელიც დაფუძნებული იქნებოდა მგზავრობებზე და გამდიდრდებოდა კულტურული, ენობრივი და ეროვნული განსხვავებებით, მაგრამ ეს მიზანი გადაიდო 2020 წლისათვის, რადგან თავი იჩინა უამრავმა პრობლემამ და ვერ მოხერხდა იმ ერთიანი სივრცის ჩამოყალიბება, რასაც ბოლონიის პროცესი ითვალისწინებდა. ამიტომ მოხდა არსებული პროცესის 10 წლის განხანგრძლივება. ბოლონიის პროცესი შეიქმნა 1999 წლიდან დაიწყო, მაგრამ ჩვენ რეალურად 2005-ში ჩავართეთ და სწორედ ამის შედეგია თქვა ჩვენი ახალი განათლების კანონით, რაც მიღებული იქნა უკვე ახალი. ბოლონიის პროცესი მოიცავს, ეს არის პროცესი, რომელშიც ჩართულია დღესდღეობით 56 ევროპის ქვეყანა. ეს არის ნებაყოფლობითი პროცესი, რომელსაც ხელს აწერს ქვეყანა თავისი სრულისამებრ, ანუ აწერს განათლების სამინისტრო ხელს და შემდეგ უკვე პარლამენტი ახდენს მის რატიფიცირებას. ანუ ქვეყანა იღებს პასუხისმგებლობას, რომ ამ პროცესში შემავალი, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს მაქსიმალურად განახორციელებს. საქართველოში უამრავ რეფორმათაგან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და საზოგადოებისათვის მტკივნეულად გადასატანი სწორედ განათლების რეფორმა იყო, რომელსაც საფუძველი სწორედ ბოლონიის პროცესმა დაუდო. იმის გამო, რომ საზოგადოება არ იყო კარგად ინფორმირებული ამ პროცესის შესახებ, ხშირად ხდებოდა მისით მანიპულირება და რიგი გადაწყვეტილებების გადაბრალება ბოლონიის პროცესზე. არადა დოკუმენტი სულაც არ ითვალისწინებს ვალდებულებებს, ის მოიცავს მხოლოდ კონცეფციებს და იდეალურ ვარიანტს უმაღლესი განათლების სისტემისა. ამ პროცესს ქვეყანა ნებაყოფლობით უერთდება. შევიპია, როგორ უნდა მოაწყო შენი განათლება, რომ დავრჩოს შენი განათლება მიღებული ადამიანი იყოს გასაგები სხვა ქვეყნისათვის, რა. ანუ იქ სწავლა გააგრძელოს, სამუშაო დაიწყოს, ვაკუთერე ფორმალური ვალდებულებებია. მაგრამ პრინციპში როდესაც დაიწყება რაღაცა ეტაპზე დაგეგმილია და უშუალოდ იმის შემოწმება, ხო, ბოლონის პროცესი როგორ დაინერგა, ბოლონის პროცესის რჩევები როგორ დაინერგა. საქართველოს ამ მხრივ საკმაოდ ისეთია, საკმაოდ ორთოდოქსულია. ჩვენ არ ქონდა ის ხელშემშრობები და ის წარმატებები, რომელიც მაგალითად აქვს ევროპას. ამიტომ ჩვენ საქართველოში, ესე იგი, საკმაოდ ისე არის, ადეკვატურად არის ეს ბოლონის პროცესის რეკომენდაციები განხორციელებული. Და შედეგი ის არის, რომ ჩვენ განათლების სისტემა არის გასაგები. ან გასაგები არის ევროპისთვის, გასაგები არის ამერიკის შეერთებული შტატებისათვის და ეს ძალიან კარგ საფუძველს უქმნის იმ ღიაობას. 2005 წლის შემდეგ საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში შემოღებული იქნა კრედიტების სისტემა, ასევე სამსაფეხურიანი სწავლა და ის ძირითადი კონცეფციები და ამოცანები, რასაც ბოლონიის პროცესი ითვალისწინებს. სტუდენტების მობილობა, ხარისხის უზრუნველყოფა და აკრედიტაცია, განათლებისა და კვლევის შერწყმა, ცხოვრების მანძილზე სწავლა, სტუდენტებზე ორიენტირებული განათლების სისტემა, უმაღლეს სასწავლებლების ავტონომიურობა, მაგრამ რამდენად განხორციელდა რეალობაში ჩამოთვლილი ამოცანები, ცოტა არ იყო ცნელია. ერთადერთი სამწუხარო რეალობაა, რომ არა მარტო ჩვენს ქვეყანაში ხდება ამ ბოლონიის პროცესის შემადგენელი ელემენტების რაღაც ამორჩევა. Вткват мосцонс, რომელიღაც ქვეყანას ეს ასპექტი და ნუ თქვათ არ აქცევს ყურადღებას რომელიღაც ისეთ მიმართულებას, რომელიც არის თული, თქვათ რაღაც სოციალური მიმართულება იქნება, ეს მობილობა იქნება, რომელიც არის თქვათ ძალიან მნიშვნელოვანი, თუ გინდა რეალურად რო სისტემა მიშოვოს სწორად, უნდა დაანერგო ყველა მისი ელემენტი ზუსტად და სწორად, ისე როგორც ასე თქვათ არის გათვალისწინებული. ჩვენი მოდელი არ თავისუფალი საქართველოს მოდელი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხო, არა, ხო, პრინციპში შეიძლება ყველანაირი სასწავლო პროცესის განხორციელება. ანუ ამ ხრივ ჩვენ საქართველოს მოდელი ძალიან ისე პროგრესულია. პრინციპში ძალიან თლად ყველანაირი არა, ნუ ჭირდება კიდე რაღაცა რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ამას საბოლოოდ გახსნის ამას ამ შეზღუდვას, მაგრამ ეს ესეთია, საამაყოა. პრინციპში ჩვენ საქართველოში შეგვიძლია დავუშვათ გავაკეთოთ ცენტრალურ ევროპულიც, ჩრდილო ევროპულიც და ამერიკული მოდელებიც, მოდელებზე რომ შეგვიძლია ავაკოთ სწავლა. განსაკუთრებით უნივერსიტეტების დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით საქართველოში საკმაოდ დიდი პრობლემებია. ამას ბოლო წლებში უნივერსიტეტში მომხდარი მოვლენების ადასტურებს და მიღებული კანონი განათლების შესახებ, რომელშიც დეტალურად არის გაწერილი ის გეგმა, რითაც უნივერსიტეტმა უნდა იხელმძღვანელოს. უნივერსიტეტები საქართველოში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ავტონომიურები არიან იმ აზრით, რომ ყველა გადაწყვეტილების მიღებით ამდენობა არის არჩევითი, რომ სტუდენტები მონაწილეობენ იმაში, უნივერსიტეტის მართვაში.
magram rătcma unda sahamtipo chiar e varsebobs da chiar e gamoxateba im bugetit rogomsa sahamtipo qolotsro tatlos universitetis zalian mishlovania finansuri damoqidebloba akadan gamamdinara etit atona universitetis autonomiuroba ginda ar ginda uqe ragats fri visgudeba mashin rodotsats gak zalian konkretuli shemosavlis tsqaro aseve vtkvat kanoni ari zalian konkretulat imis shesakheb tu vtkvat ikve senatis da komplektebis tsesidan daqebuli qualapitan universitetis struktura realurad universitets moukhta zalian seriozuli reformebis განხორციელება, სათკომ საკმაოდ კინოული რეფორმების განხორციელება, იმისათვის რომ ვითომდა ბოლონიას მორგებოდნენ. Საინტერესოა რამდენად აისახა რეფორმა თავად ამ პროცესის ყველაზე მნიშვნელოვან მონაწილეზე სტუდენტზე. მართალია შემოღებული იქნა ერთიანი ეროვნული გამოცდები და აბიტურიენტი ღირსეულად ხდება სტუდენტი, მაგრამ უკვე სტუდენტები რამდენად მაღალი დონის განათლებას იღებენ. დაკმაყოფილები არიან სწავლების დონით, ეს თავად მათ ვკითხეთ. მაღალი ხარ თუ არა უნივერსიტეტის სწავლების დონით? კი, მაგრამ უკეთესად შეიძლება. წინა წლებთან შედარებით ნამდვილად გამოსწორებულია სიტუაცია და იმედია მომავალში უკეთესი ვითარება იქნება. კმაყოფილი ვარ ჩვენი უნივერსიტეტის გვიწყობს ხელს და რა ვიცი, ალბათ წინა წლებთან შედარებით პროგრესი იგრძნობა. არ ვარ კმაყოფილი, ჩვენს უნივერსიტეტში არის უმრავლესობა ლექტორებისა, რომლებიც არიან არაპროფესიონალები და ეს უარყოფითად აისახება სტუდენტის თვითშეგნებაზე სწავლების დონეზე. არ ვარ კმაყოფილი არავითარ შემთხვევაში. ზოგადად სწავლების დონეს რასაც ქვია, მე ჩემთან პირადად ნაღდედა ვარ კმაყოფილი. ეს დონესაც შეეხება, მე ჩემი აზრით პროგრესი ნამდვილად განიცდის ჩვენი უნივერსიტეტი. მაღალ საფეხურზე ასული, მაგრამ თლად გაყოფილები არ ვართ. ერთიანი ევროპული საგანმანათლებლო სივრცის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია ყველა სტუდენტისათვის მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა, მიუხედავად მათი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობისა. მაგრამ საქართველოში ამ სფეროს წარმომადგენლებისაგან ხშირად გაიგებთ ხოლმე ფრაზებს, რომ გარკვეული უნივერსიტეტები უნდა გახდნენ ელიტარულები და მხოლოდ ელიტარულ ფენას შეეძლება ისწავლოს ამ უნივერსიტეტებში. წარმოიდგინე თუ ხარ თქვა სოციალურად დაუცველი ოჯახიდან და არა მარტო თქვა იმ ქულებით რომელიც არსებობს და თქვა ამათვის არის რაღაც გარკვეული შეღავათების ახალგაზრდა მხრიდან, მაგრამ რეალურად თქვა არის ოჯახი, განათლებული ოჯახი სამწუხაროდ არც ისე დიდი შემოსავლით და ნუ ოჯახს სურს, ბავშვს დიდი სურვილია გააგრძელოს განათლება, მან ჩააბარა ეროვნულები გამოცდები არც ისე კარგი შედეგებით, მაგრამ მოხვდა რაზეც უნდოდა. მაგრამ სამწუხაროდ რეალობა დგება ის, რომ მას სჭირდება უნივერსიტეტის გადასახადი, მას სჭირდება ცხოვრების, ანუ იგივე წიგნების თანხები, მგზავრობის თანხები და რეალურად ოჯახს არ აქვს ამის შესაძლებლობა. ანუ ჩვენ შეიძლება იმის წინაშე, ანუ არ გვაქვს ეს მონაცემებიც ეროვნული გამოცდების შემოღების შემდეგ, რამდენად ამთავრებს ყველა ის ადამიანი, ვინც ჩააბარა, რამდენია პროცენტი, რამდენია იმ ადამიანის პროცენტი, ვინც განათლება მიატოვა და რა მიზეზით მიატოვა. ანუ რეალურად საჭიროა რაღაც ამ მონაცემების განალიზებაც მის გათვალისწინებით, რომ მეხუთე თუ მეექვსე ბოლონიის პროცესი სტუდენტს განიხილავს უმნიშვნელოვანეს მონაწილეს უმაღლეს სასწავლებლებში, რომელთა აზრის გათვალისწინება და ჩართულობა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულების მართვაში უზრუნველყოფილი უნდა იყოს, მაგრამ აქაც პრობლემას ვაწყდებით. ხშირად სტუდენტური თვითმართველობები პოლიტიკური თამაშების თანამომწირები ხდებიან და არანაირი დამოუკიდებლობა მათ არ გააჩნიათ. რეალურად ჩვენ გვაქვს უკვე დღესდღეობით მაგალითები იმისა, რომ თვითმართველობის აქვს უკვე პრობლემები რაღაც და სხვადასხვა სახის უკვე უნივერსიტეტის დონეზე, თქვა ჩართულობის სახით იქნება ეს თუ დამოუკიდებლობასთან მიმართებაში, მაგრამ კანონი რეალურად ასე ვთქვათ არიცავს სტუდენტების უფლებებს ამ მიმართულებით. მაგრამ ფაქტია ის, რომ ბოლონიის პროცესის მომხრეებიც და მოწინააღმდეგეებიც საბოლოო ჯამში აღიარებენ იმას, რომ ამ სფეროში დაშვებულია უამრავი შეცდომა. ეს 10 წელი, რომელიც შემოგვეცა, უნდა გამოყენებული იქნეს ამ შეცდომების გაანალიზებაში და გამოსწორებაში, რათა 2020 წელს საქართველოს ერთიანი ევროპული საგანმანათლებლო სივრცის ერთ-ერთი ღირსეული სუბიექტი გახდეს.